ჩამოვედი ბრუკლინში, ბრაიტონზე ვარ. და ესა ჩემი საყვარელი ობიექტი არის. ყველაზე ძალიან ეს ობიექტი მიყვარს და რატო? იმიტომ რომ ამაში მე ძალიან ბევრი შრომა დაამაგიჩავდე. იცი რატო? იმიტომ რომ ხარისხი არის. იმიტომ რომ სისუფთავე არის. იმიტომ რომ გემომა აქვს დასმული ზუსტათა. და ვიცი რომ თქვენ ძალიან მოგწონთ. მინდა მოგესიყვარულოთ და მოგეფეროთ ყველა ქართველს აქ ვიწყართ ამერიკაში. და თქვენ არა არ გინდათ კაი შაურმაი. მაგისთვინ ვარ მე აქა ზუსტათა. ვიცი რომ ძალიან მოგწონთ, მაგრამ ვინც არ იცით ოლდენბურგი, ხო? უნდა მოხვიდეთ ბრაიტონზე და უნდა გასინჯოთ ჩვენი შაურმაი. დედას გეფიცები თუ არ მოგეწონოს. აი გასინჯეი და მერე ვილაპარაკოთ ძმაო. მე ხშირად ჩამოვალ ხოლმე აქა. არ მეზარება. მართალია ეხა შორს არის ეს კარგამოტკნული ამერიკაი, მაგრამ მე თქვენი გულისვისა ვივლი დღეში 3ჯერა, 4ჯერა და 10ჯერა. ა? წამოეხა დაგათვალიერებინოთ რა ხდება შიგნით. ეს არის, ესა ჩემი საამაყო ობიექტი. შეხეთ ხალხო, შეხეთ, როგორი წესრიგი არის ობიექტზე. ესე უნდა იყოს, ესე, ა? თუ გინდა რომ წავიდეს საქმე ილიწინითა, ესე უნდა იყოს. ესა ჩვენი მოლარი არის სალოი. ესა კიდე თამოი, თამუნაი. ლავაშებს აკეთებს, ლავაშებს. ოჰოჰოჰოჰო, რა შვები აბა ბიჭო? ცოტი ჩამოვიდა ესა. შაურმასა რას ვიტავ, რას გავაკეთე? შაურმასა რა. როგორ ახარ? კინე შაურმა. შენ რა მოეშვი ჩემი პაროდიის გაკეთებას, თორე მოგიტყნავ ჯიგარსა, გაიგე? აკეთე შენი საქმე. უყურე ერთი ამასა. არ წაიგდო მეტრიანი ენაე. ისე კაი ხელი კი აქვს ამ კარგმოტყნულსა ამას. შეხედე, შეხედე. ხედავ ბიჭო, ხედავ, ხო. დიდი ვირეშმაკა ხარ, დიდი. ნიკა, არ დაგენანოს ხორცი ბიჭო, არა. ესე ბლომათა, ბლომათ მიეცი, ბლომათა. გაიგე? 14 დოლარიანებს აკეთებ ბიჭო, ა? არა, ბა. მიდი, მიდი, აღარ იტლიკინო, მიდი. ისე კი მომშივდა მაგი დედა მოტყან მაგისი, მიდი გააკეთე ჩემთვინაცა. ეს არა არის ბიჭო, ბატი ხო არ არის, ა? აფამი არის ბიჭო, რა ბატი, ბიჭო, ბატსა დავყავ. ბაბარი. ეს როგორ არის ბატი? ტრაკი დააყენე ბიჭო შენა და მიხედე მეთქი საქმეს. როგორ არის ვიოლეტა? ვიოლეტა იქნება ეხლა რომ ჩამოყიდებ მანდა ხორცის მაგივრათა. დააპალო შენა.